მე გამახსენდა ერთი კონფერენცია, სადაც უნდა წარგვედგინა თავი ყველას და მე მახსოვს მაშინ თქვი, რომ მე ვარ კოსმოპოლიტი თბილისიდან. მე ვარ Marina Murvanidze Mitchell, მხატვარი. ეს მოხდა აბსოლუტურად სპონტანურად. მე მაშინ ცხოვრობდი პრინსტონში და ჩემი ქალიშვილი, რომელიც იყო 12-13 წლის, საკმაოდ ნიჭიერი ახალგაზრდა, თეა, მოუწევდნენ მასწავლებელი, მისი კლასელის დედა იყო, რომელსაც ხოლმე რომ ეგება მეთქი პატარა ჯგუფი შევქნათ მეთქი და შენ რო ასწავლო ამ გოგოებს და დამეთანხმვა. და ზუსტად ორი გაკვეთილის მერე თეა მოდის სახლში და მეუბნება რომ მე აღარ მინდა იქ წასვლა, აღარ მაინტერესებს. მე ძალიან შევწუხდი. მე ვთხარი თეას რომ მაშინ მეთქი მე ვიყავი შენს მაგივრად. ვიარე 3 კვირა, 3 გაკვეთილის მერე თეა მეუბნება რომ მინდა მეც ისევ და მოკლედ მე გამოვედი. და ამ 3 გაკვეთილის პერიოდში რამოდენიმე ნახატი გავაკეთე ფანქრით და ერთი რაღაც ზედში. სახლში რომ მოვიტანე, ჩემმა მეუღლემ ისე შეხედა ამას ყველაფერს და არაფერი არ თქვა. და სამთვეში ჩემი დაბადების დღე მოდიოდა. და მაჩუკა მოლბერტი სახლში მქონდა ორქიდეა. და ვიფიქრე რომ მეთქი ამ ორქიდეას დავხატავ მე თვითონ პირველად. მეთქი რაც გამოვა. ამის მერე დაიწყო და ნელ-ნელად გაგრძელდა. მერე გადავედით ნიუ-იორკში, იქ ახლოს იყო ნიუ-იორკის აკადემია სამხატვრო, სადაც შეიძლებოდა კურსები ამეღო. ავიღე ერთი კურსი, რამოდენიმე წელი დავდიოდი კვირაში ერთხელ. და მერე როდესაც გადავედით ლონდონში, იქ გავწევრი I got the membership ნაციონალურ გალერეაში. იქ იყო კურსი გამოცხადებული, რომელსაც ერქვა Dare to Draw. ანუ გაბედე ხატვა. და აი ამ პრაქტიკულად ერთმა სიტყვამ შეცვალა მთელი ჩემი ცხოვრება. ჩემი შემოქმედება არის რა თქმა უნდა თანამედროვე, იწყებ ფოტოგრაფიით, მაგრამ ყოველთვის მაინტერესებდა ფოტოგრაფიის და ფერწერის შერწყმა. ჩემთვის ფოტოგრაფია არის პირველადი, მაგრამ ერთი მომენტი აქვს ფოტოგრაფიას, როგორც კი გადაიღებ, ის ხდება წარსული. და მე ვინაიდან მაინტერესებს საერთოდ ხალხი, რომელიც ცხოვრობს თავის სამშობლოს გარეთ, ყოველთვის მინდოდა დამეკავშირებინა ეს წარსული და ახლანდელი ამ და ამიტომ აი ამ ფოტოგრაფიის შემდეგ მე ვქმნი ნამუშევარს ზედში, რომელიც ვცდილობ რომ რაღაცნაირად გავაერთიანო, იმიტომ რომ მე საერთოდ სურათებს ვიღებ ძალიან ბევრს და მახსენდება ხოლმე ძველი ვესტერნის ფილმები რო იყო, რომ რაღაცას რო დაენახავენ და კავბოი რო ამოიღებს ხოლმე ამ მე ვარ ესეთ ჩემი ან კამერით, ან მობილური ტელეფონით. დავაფიქსირებ რაღაცას და არც ვფიქრობ ხოლმე რატომ. და მე სახში რომ მოვდივარ და უკვე რო შევხედავ ხოლმე კომპიუტერში, მე ვიწყებ ანალიზს, რომ რამ გამოიწვია. თბილისში ჩამოვედი 19 აგვისტოს და ძირითადი მიზანი იყო, რომ აი ამ ჩემი გამოფენისთვის ვემზადებოდი. ჩემი პირველი პერსონალური გამოფენა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ტარდება ჩემ მშობლიურ ქალაქში, სადღაც წავიკითხე, რომ არადროს არ არის გვიან იყო ბედნიერი. და მე ვთვლი, რომ ეს გამბედაობა და გაბედვა ზუსტად გვაძლევს იმას, რაც ხანდახან აბსოლუტურად მოულოდნელია და ისეთ მოხვევას გაძლევს ცხოვრებაში, რასაც ვერაცოს ვერ წარმოიდგენდი. და აი, იმიტომაც გითხარით, რომ ის ერთმა სიტყვამ გაბედე დახატო, მაგას შეცვალა პრაქტიკულად ჩემი ცხოვრება.